ისრაელის. შევეცდები რომ ეხლა გვერდზე, აი აქ ან ზემოთ ან ქვემოთ ამოვანათო თვითონ ეს რანაირია, ანუ ქარქნულად გაკეთებული. მოდი ხა ჯერ ამაზე გეტყვით, ალბათ ყურადღება მიაქციეთ რა აი ამას. აქ უნდა გქონდეს ხიშტი, რომელიც შეკეცილია. მაგრამ რადგან ეს პლასმასია, ხიშტი მოხსნეს. დაუყენეს ეს როგორ იხსნება ზემოდან. აი ესეთი პიკოლო ხიშტი რაღაცა გამოვიდა, მაგრამ ნუ ეს უბრალოდ ლამაზი რო ყოფილიყო, თვითონ მეპატრონემ გააკეთა რა. მაგრამ მქონდეს. რადგან ეს უჩვეულოა, ეს რაღაცაც გამოწეული მქონდეს, მაგრამ თუ რამეა გამწვავდი, შეგიძლიათ ვიღაცა ვერ აქვს თვალში ატაკოთ. ან სადმე სხვა ადგილზე სადაც ეტკინება. დანარჩენი. ნახეთ ეხლა ტიპებს რა მაგარი რაღაცა აქვს მოგონებული. კონდახი ტელესკოპური, თან საკეცი. და ხდება აი ესეთი რაღაცა. აქ სახელური უყენდება.